ერთ-ერთმა ბატონმა კახამ მე მგონი თქვა რომ ყველაზე დიდი უბედურება თურმე ჩემი ვიზიტები არის ევროპაში არა ბატონო კახა ყველაზე დიდი უბედურება არის ის როცა ქვეყანაში გენერალური პროკურორი ყოფილა FSB-ს თუ KGB-ს თუ რა არის ერთი და იგივე არის აგენტი سلام ზურაბიშვილმა დღეს ქართულ ოცნებაზე ახალი იერიში ევროპული ტურნედან დაბრუნების შემდეგ მიიტანა. საქართველოს პრეზიდენტმა ხელისუფლებას მოსთხოვა დაიწყოს გამოძიება ოთარ ფარცხალაძის ჯაშუშურ საქმიანობაზე. ეს არის ყველაზე დიდი უბედურება, ასეთია პრეზიდენტის შეფასება. ეს არის ყველაზე დიდი უბედურება და ყველაზე კიდევ უფრო დიდი უბედურება არის, როცა ამის შესახებ არ არის ისეთი ფორიაქი ყველა იმ უწყებებში, რომლებიც უნდა ამას იძიებდნენ დღეს. და პასუხისგებლობა მათზე არის და მე მოვითხოვ აქა თქვენს წინაშე სწორედ რომ საზოგადოებას პასუხი გაეცეს დეტალურად დეტალური გამოძიებით ეს არის არათხოვნა ეს არის მოთხოვნა ირკვევა რომ სალომე ზურაბიშვილმა უკვე დეტალურად იცის რა მტკიცებულებები გააჩნია შტატების საელჩოს ოთარ ფარცხალაძის რუსულ სპეცსამსახურებთან კავშირებზე პრეზიდენტმა დღეს პირდაპირ თქვა რომ ფარცხალაძე აგენტია ეს განცხადება კი შეერთებული შტატების საელჩოს წარმომადგენლებთან შეხვედრის შემდეგ გააკეთა როგორც ჩანს პრეზიდენტს ბაიდენის დიპლომატიურმა მისიამ საჯაროდ უთქმელი ამბები გაუმხილა აქ შევხვდი ამერიკის საელჩოს შარჟეს რომ გამეგო მათი მხრიდან რა მონაცემები არსებობდა და მე მგონი კარგი იქნება რომ დროულად სწორედ ის უწყებები რომელიც აქ პასუხისგებლები არიან ამ ყველაფერზე დროულად გაგვცენ ჩვენ პასუხი სალომე ზურაბიშვილმა დღეს შაბათის ეთერში ჟურნალისტურ გამოძიებაში მოყვანილი ფაქტებიც დაადასტურა პრეზიდენტმა პრაქტიკულად თქვა რომ ფარცხალაძე საქართველოს მოქალაქეობა უკანონო დაქვს ფარცხალაძემ რუსეთის მოქალაქეობა 2021 წლის თებერვალში მიიღო რაც ნიშნავს რომ ავტომატურად უნდა ჩამორთმეოდა საქართველოს მოქალაქეობა და მისთვის ქართული პასპორტი თავიდან პრეზიდენტს მიეცა კანონის ყველა ეს მოთხოვნა იგნორირებულია რაღაც მოქალაქეობაზე იყო აქცენტები ჩვენთან არ მოსულა არც არანაირი ინფორმაცია ამის შესახებ არც არანაირი მოთხოვნა მოქალაქეობის ჩამორთმების შესახებ ანუ აქ ისრების გადატანა არ გამოვა ეს განცხადებები სალომე ზურაბიშვილმა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან შეხვედრის დროს გააკეთა. შვეიცარიიდან დაბრუნებული საქართველოს პრეზიდენტი დილიდან ათონელის სასახლეში ხვდებოდა ყველას, ვისაც ქვეყნის ევროპული მომავალი ადარდებს. პრეზიდენტი ფიქრობს, რომ ახლა მოქმედების დროა. მთავარი არის, რომ ჩვენ ყველა ქვეყანას საზოგადოებას უნდა ეს ევროპული მომავალი, სხვა მომავალი არა გვაქვს. და სხვა მომავალი და ამას მინდა დღეს ხაზი გაუსვა არ შეიძლება რომ იყოს რუსეთი ეს საქართველოს ამას არ დაუშვებს მე არ დაუშვებ თქვენ არ დაუშვებთ და არავინ არ დაუშვებს ყველაფერი ჩვენ ხელში არის და ამას ვერავინ ვერ დაგვაკარგინებს და ვის ამას ეცდება ის თვითონ დაიკარგება ფარცხალაძის თემა სალომე ზურაბიშვილისთვის პოლიტიკური დღისწესრიგის ცენტრალურ საკითხად იქცა ოცნების არაერთი მცდელობის მიუხედავად უმაღლესმა მთავარსარდალმა ყველაფერს თავისი სახელი დაარქვა არასამთავრობოები და ოპოზიციის ლიდერები ვინც დღეს ზურაბიშვილს შეხვდა არ მალავენ რომ ზურაბიშვილი ვაშინგტონის გადაწყვეტილებით შეშფოთებულია კი შეეხო ამ საკითხსაც მაგრამ მთავარი თემა რაც იყო განხილვის საკითხი არის რას ვაკეთებთ და რა ანაბიჯები არის გადასადგმელი იმისთვის რომ საქართველოს წინაშე ევროპის კარი არ დაიხუროს. ახლა იმის შესახებ, რაც კამერების წინ არ თქმულა, პირველების ინფორმაციით პრეზიდენტმა NGO-ებთან შეხვედრის დროს არ გამორიცხა, რომ ქართულმა ოცნება მისი იმპიჩმენტი შეძლოს, თუმცა ზურაბიშვილმა მათ უთხრა, რომ ამის მიუხედავად ევროპაში ვიზიტების შეწყვეტას არ გეგმავს. ქალაქ-ქალაქ ჩაივლის და დაარწმუნებს ევროკავშირს, რომ საქართველოს სტატუსი უნდა მიიღოს. თუ რა შეიძლება ყველამ ერთად გავაკეთოთ იმისთვის, რომ საქართველო მიიღოს სტატუსი და ფაქტიურად თლიანობაში შეხვედრა ამას ეხებოდა ხო? იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის. მიუხედავად იმისა, რა პროცესს მართავს ახლა საკონსულო სასამართლოში მართველი პარტია, რომელიც ძალიან აზიანებს, რა თქმა უნდა, ამ საერთო სურათს, ამის მიუხედავად პრეზიდენტი ძალიან შემართებით აპირებს, რომ გააგრძელოს შეხვედრები, ვიზიტები მხარდაჭერის მოპოვებისთვის. ქართულ ოცნებას ჯერ პრეზიდენტის მწვავე შეფასებებზე კომენტარი არ გაუკეთებია, თუმცა დილიდან მმართველი პარტია სალომე ზურაბიშვილს თავს ესხმოდა. პიონერი კახი კალაძეა, რომელმაც პრეზიდენტი საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებამდე ქვეყნის მთავარი კანონის დარღვევაში დაადანაშაულა. ახლა ამაზე დიდი უბედურება
ცხოვრება რა უნდა იყოს ადამიანი რომელიც პირველი უნდა იყოს ვინც უნდა იცადოს კონსტიტუციას პირველია ვინც არღვევს აღნიშნულ კონსტიტუციას და პატივს არცემს ჩვენს კანონებს პატივს არცემს სახელმწიფოებრიობას და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას ძალიან მძიმეა ეს ყველაფერი არავინ გეკითხება შენი მანდატი ეს არ არის და მაინც კონსტიტუციის დარღვევით ერთვები ამ საქმეში უთხრათ რომ მოდი რა გადადოთ დაისვენოთ რა იყავით რა სასახლეში რა სადაც ხართ რა გადაწყვეტილებას მიიღებს საკონსტიტუციო სასამართლო დღევანდელი განცხადებით გახდა ცნობილი მომხსენებელ მოსამართლედ პრეზიდენტის საქმეზე ქართულ ოცნებასთან მჭიდრო კავშირში მყოფი ევა გოცირიძე დაინიშნა დროისათვლად დღეიდან დაიწყო საქმე პლენუმს გადაეცა ვერდიქტი პრეზიდენტის წინააღმდეგ ქართული ოცნების საჩივარზე 18 ოქტომბერს გახდება ცნობილი